ცენ ქართველი კაცის ტრადიციებს, ბატების წეს ქართველი კაცის თავისუფალ არჩევანს. თუ ჩვენ ვამბობთ რომ დემოკრატიულ საზოგადოებას ვაშენებთ, დემოკრატია ეს არის უმრავლესობის ნების გამოხატულება. კეთილი ინება უნდა ჩაატარონ რეფერენდუმიდან კითხონ ქართველი ხალხის უმრავლესობას, თუ რას ირჩევს. და როდესაც მიიღებენ კაფეო პასუხს, მაშინ თუ არ დაუწყებენ რაღაც უბედური ექსპერიმენტების ჩატარებას. უმცირესობა, კი ბატონო, ჩვენ პატივს ჩვენ უმცირესობას, მაგრამ ჩვენ ვართ უმრავლესობა და უმცირესობის პატივიცემა უმრავლესობის შეურაცხყოფის ხარჯზე არ უნდა იყოს. ამიტომ ბატონობას მოგახსენებთ ამ შეკრებისათვის და კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ რომ ჩვენ ვიყოთ მზად იმისათვის, თუ როგორ განვითარდება მოვლენები თბილისში, რომ შეუერთეთ ჩვენ ძმებს და ერთად დავიცვათ წმინდა ილია მარტლის დატოვებული ანდერძი, ენა, მამული და სარწმუნოება. ჩვენი ღირსეული მამები და ვერ ვთხოვ რომ მათ რამდენიმე სიტყვა გითხრან და დაგვლოცენ. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. ეს პროცესი აქ ქუთაისში, რომელიც ახლა ხდება, ჩვენ შეხვედრით გავიგეთ და მე ასე მგონია რომ აქ ხალხთა რაოდენობა სწორედ ამიტომ არის შედარებით ასე მცირე, იმიტომ რომ ბევრი ჩვენთაგანი ჩემი სულიერი შვილები, კერძო თუნდაც ჩემი აკლობლები თბილისში წავიდნენ, რათა თავიანთი აი ეს სამშობლოსადმი თავის სარწმუნოებისადმი სიყვარული გამოეხატათ სწორედ ჩვენ გმირების და ვაჟკაცების გვერდში. მე მინდა ჩემო საყვარლო ადამიანებო, როგორც მოძღვარი აი ესეთი რამე გითხრათ, რომ მე მქონია შემთხვევა პირადად აქ ამებიძანდებიან ჩამიბარები არსებობა ისეთი ადამიანებისაგან, რომლებიც დაუშვათ შეცომილნი იყვნენ ამ თემებში, იმიტომ რომ მეც ადამიანი ვარ და ცოდიშვილი ვარ და მეც გამივლია ეს ეტაპი და გზა, რასაც არსებობა და სინონიმი ეწოდება. და ჩვენ არასდროს არ ყოფილა რომ რომელიმე მათგანისათვის ან შეურაცხყოფა მიგვიყენებიოს, არ მოფერებულიყავით და არ გვეცადა რომ ისინი კრიზისის გზაზე დაგვიყენებიან. და რატო არის აუცილებელი კრიზისის გზა? იმიტომ რომ კრიზისის გზა ერთადერთი კოდირება, რომელმაც შეუძლია, რომელსაც შეუძლია ადამიანი გადაარჩინოს, აცხონოს, მას მისცეს სწორი აზროვნება, სორი ისტორიის გაშინაარსება, იმიტომ რომ ჩვენ თუ წარსულის გაანალიზება არ ვიცით, მომავალ ჩვენთვის ფასი არ ექნება. და ჩვენ თუ კი ნამდვილად არ გვესმის ქრისტიანობა რა არის ჩვენთვის, არც ისტორიას, არც აგეოგრაფიას, არ ჩვენ მარტვილობას, არ ჩვენ ცხოვრებას აზრი არ ექნება. ჩვენ არასდროს არ ვერძვით ჩემო ხალხო რომელიმე პიროვნებებს, იმიტომ რომ კიდევ გინდა ჩვენ ვერძვით ცოდვას, იმიტომ რომ ეს ცოდვა არა მარტო ვიღაც პიროვნებებში ვერძვით ჩვენ ცოდვას, არამედ დაწნებული ჩვენი თავიდან ვერძვით ჩვენ ცოდვას. და ჩვენ ვერასდროს ვერ შევეგუებით ვინც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ არა სულიერი მოძღვრები, არამედ ხორციელი მშობლებით, რომ ჩვენ საზოგადოებაში ანტიქრისტემ დათესოს ეს დახვრული სენი. სენი, რომელიც ზოგიერთებს ასე მიაჩნიათ, რომ ფორმაცეც არ არის საშეში, არამედ თუ შეხედავ გარკვეული ათეული წლების უკან ადამიანთა სოფხედველობას და მის ქცევას და დღევანდელ პროცესს მიხვდებით, რომ ფაქტი სახეზე გვაქვს, თუ რა შედეგი, სავალალო შედეგი შემოიტანა იმ სოფხედველობამ, იმ აზროვნებამ, რომელიც უნდა ჩვენ ზოგჯერ ახალგაზრდა თაობაში ინტერნეტ სელში ვხედავთ, თუ როგორი გატაცება აქვს და რა აზროვნებამდე მიდივართ. ეს არის შედეგი სწორედ ამ ცოდვისა, ამ მაპაკიეთ, მაგრამ უვიცობის აპარტანობამ, რომელმაც დღეს ჩვენ ასე სავალო მდგომარეობამდე მოგვიყვანა. მე სანამდე ეხლა აქ ოვიდოდი აგი ჩვენმა ერთმა ჟურნალისტმა დამის ასეთ შეკითხვა, მე მინდა რომ ეს შეკითხვა ცოტა საჯაროდ წამოწიო, განსაკუთრებით რადგანაც უნდათ მიიტანონ იერიში ჩვენს ვაჟკაც ადამიანს ივან ვასაძის მიმართ, არა მარტო ლევანის მიმართ, არამედ ჩვენ ყავს ძალიან ძლიერი სამაყო ვაჟკაცი კაცები, ბატონი გურამი იქნება, ჩვენი დიმიტრი იქნება, ლევანი იქნება, მეორე ლევანი იქნება,
ალექსანდრე იქნება თუ ყველა ხა ცალცალკე ამას ვერ შემოწვით, იმიტომ რომ ძალიან დიდი ჯარი ყავს და რატომღაც მავანთ არ მოწმუნთ. დაუშვათ ეს გამონათქვა მეფე, იმიტომ რომ ძალიან ღრმად არიან ჩახოტებული ეგრეთ წოდებულ დემოკრატიას, რომ კომპლების რევოლუცია თუ რას ნიშნავს თვითონ და რა არის ეს, იმიტომ რომ ძალიან ამ დროს უნდა შეხედო ჩემო ხალხო, რომ სანამდე ამ პროცესამდე მივიდოდით, გადახედეთ რა პროცესში მივედი ჩვენ. მე არ ვამბობ ეკონომიკურ მდგომარეობას, მე ვამბობ იმ სულიერ პროცესებს, რომელიც ჩვენმა აი ამ ძმებმა და დებმა მიიღენ ანტი ქართულ, ანტი ეკლესიური, რომელიც ეწინააღმდეგება სწორედ უმრავლესობა საქართველოში, რასაც ქრისტიანობა და ჩვენი ღმერთის კანონი და მორალი ეწოდება, რომელიც ჩვენი საცხონებელია და ჩვენი სულგმულია და ჩვენ სწორედ ამიტომ ცხოვრობ და ამიტომ ვირწვით, რომ ესაა ჩვენი ერთადერთი გადარჩენის საშუალება, რომ ყოველთვის ოგოლვარ ყოფილი ყოფილი იყო მაგალითად ჩვენი უწმინდესის, ჩვენი წმინდა სინოდის გადაწყვეტილებები და ამიტომ არც არის, რომ ის ბოლო დიდი შემოტევა, რომელიც დღეს უკვე მსოფლიო გარე ძალებისგან და შიგა ზოგიერთი გამყიდველი სულების მიერ ინსპირირებული ხდება, ეს პატარა საზოგადოება, რომელიც ძალიან მეწოდება, მე ძალიან მეწოდება და უნდათ რომ არა მარტო ვითომდა დემონსტრაცია ჩაატარო, ამე თავისი ორგიები შემოგვიტანო ჩვენ წმინდა ქალაქში, სადაც ორწულია სისხლი ჩვენი წმინდანებისა. იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, ყველა დიდი მწარვალები, არა მარტო ჯალალედინი, არამედ უნდა ცოდესაც წიფლები შემოვიდა იმპერები, იქ დაგვიხვდეთ ჩვენი ძმები და ჩვენი დები, რომელსაც ისე დაგვიხვდეთ, სწორედ აი აქვს უკვე ამ ძალებს, იმიტომ რომ ჩვენ წამოიჭერეთ მაგი ძალაუფლებისა, რომელიც თავისი სატანისტების და თავისი აი ძალებით უნდათ რომ თავისი ბოროტი კრედებებით ერთგვარად მალე დაგვართვეთ ჩვენ ადამიანს, ამიტომ არის რომ ჩვენ ძმებსაც არ მისცეს სხვა შესაძლებლობა, რომ თავიანთი პროტესტი გამოიხარ, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ამბობ არაძროს ვემიჯნებით ყოველთვის ფიზიკურ დაპირისპირებას, მაგრამ ჩვენ არა ვართ ფანატიკოსები, იმიტომ რომ წერი როგორც მოდიოდნენ ისე ხდებოდა. ამიტომ არის ჩემო ხალხო, რომ კარგ მთმელს წინაც კარგი გამგონი სჭირდება და ჩვენ ერთი რამე უნდა შევხედოთ, რომ უნდა შეხედო ყველა იმ პიროვნებების, მე კიდევ ისევე წმინდა მოკლედ შემოვიფარხო, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ ადამიანების დაფასება იმ ადამიანებისა, რომლებიც ნამდვილად თავის ოჯახს, თავის შვილებს, თავის სულს და გულს დებენ სამშობლოს სიყვარულისათვის და ჩვენ თუ ეს არ ვისწავლეთ ქართველმა ერმა, ჩვენ დაგვიმართება ისე, როგორც დაიმართა ე დროს ქართველ ერს, რომელმაც ილია წითამოზე მოკლე და დღესაც ეს დარე დაღად ვადებს ქართველ ერს. ამიტომ არის ჩემო ხალხო, რომ ჩვენთვის კიდევ ერთხელ მინდა როგითხრათ, შეგახსენო მინდა რომ აი ჩვენთვის გეტყვი, რომ დიქტატურა რა არის ახლა და ძალადობა. ჩვენ ვამბობთ სოდომ გომორი. სოდომ გომორა თქვენ არ ეფიქროთ, ეს არის ნამდვილად ისტორიული ქალაქები, რომელიც დღეს ესე იგი იქ არის ყარიზღვა, სადაც ამ ყარიზღვის ქვემოთ სკერზე ნამდვილად იქნა გამოკვლევები ჩატარებული, სადაც ნახული არის ნამდვილად ქალაქთან ნაშთი, რომელიც არის დამწვარი და გოგირის ფენა და ამ სოდომ გომორის ისტორიას რომ ნახო თქვენ, ნახეთ როგორ არის იქ, როდესაც ლოტს ესტუმრება ის ანგელოზები, წარმოვიდგინათ ისეთი გათამხედებულნი იყვნენ, რომ ეს ქალაქი მთლიანად აი ამ ბილთი საზოგადოების მიერ იქნა აღებული, მათმა შეიჭრეს ლოტის სახლში და ლოტის სახლში მისი სტუმართა წარმოვიდგინე შეურაცხყოფა მოინდომეს. ესა უკვე სწორედ ძალიან დიდი ყურადსაღები, იმიტომ რომ ამას წმინდა წერილი იმიტომ გვამთხილებს, რომ ეს საშიშროება არის ჩვენთვის მომავალი ყველა ჩვენთაგანი ოჯახებისათვის, თუკი ჩვენ აქიდანვე დასაწყისშივე ამ გველს არ გაუჩხინდეთ თავი ჩვენი უფლისა და ჩვენი წმინდანების მადლით. ამიტომ არის რომ წმინდა წერილი სწორედ გვაჩვენებს, რომ საიდან იწყება ეს უკვე ბოროტება და არა მარტო უკვე ბიბლიური წყაროებიდან. თქვენ ნახეთ არგენტინაში, თქვენ ნახეთ ბრაზილიაში, თქვენ ნახეთ ევროპულ სხვადასხვა სივრცეებში, მაგრამ განსაკუთრებით ამერიკულ კონტინენტზე
აი ეს ბილწი საზოგადოება, რომლებიც ეშმაკ უკვე გათიშული საზოგადოება, რომლებიც როგორ ეხებიან ჩვენ სიწმინდეებს, ჩვენ წმინდანების ხატებს, ოდიშ და როგორ მაპატიდან თქმაც არ შეიძლება შეურაცხყოფენ წმინდა ხატებს და არა მარტო წმინდა ხატებს, და როგორ იჭრებიან ისინი სხვადასხვა უნდათ რომ შეიჭრენ და იჭრებოდნენ და შეიჭრენ იყო კიდევაც ასეთი მცდელობა ეკლესიებში და თავისი ორგიების ჩატარება მოიდუნენ. და ამიტომ ნუ დავიბრმავე ჩვენ თვალებს. კიდო გეუნები, ჩვენ ღვთისმშობლის კათედრალობა არ ნიშნავს მარტო ჩვენ დავდგეთ და მარტო ერთმანეთს ჩიქები მიუჭაყუნოთ და ჩვენი ეს ღვთისმშობლის სადმის სიყვარული გამოხატოთ ასე, არა. ჩვენ ღვთისმშობლის სიყვარული და ჩვენი უფლის სიყვარული უნდა გამოხატოთ ქმედებით. იმიტომ რომ უფალი სიყვარული არს, მართალია ჩემო ხალხო, მაგრამ სიყვარული არის მოყვარულთათვის, ხოლო წარწმენდულთათვის არის ჯოჯოხეთ. ამიტომ მე მინდა ჩემს ქუთაისლებს, რომელსაც ბაგრატი დაგჩერებია თავზე, რომელსაც ამაზად აგვირგვინეს ჩვენი გელათი და მოწამეთა, შევასენო ჩვენი ისტორია, ჩვენი მამა-პაპათა გავლილი გზები და გონიათ, რომ ჩვენ ეს ჩვენი წინაპრები, რომელმაც სწორედ თავი დაადვენ, სისხლი დაასხიენ, რომ არ მოხდოენ პასუხს. ამიტომ ჩვენ ვალდებულები ვართ. მე მინდა დანარჩენ ჩემს საყვარელ ძმებს და დებს, განსაკუთრებით ჟურნალისტებს მინდა აივითხოვო, მოუწოდო, რომ ჩვენ თუ გვინდა ნამდვილი ორი დიალოგი, ჩვენ თუ გვინდა ნამდვილი სწორი ცხოვრება დამყარდეს, უნდა ვეცადოთ თეთრს თეთრი უწოდოთ და შავს შავი. და უნდა მოხდეს, რომ სწორედ მიუხედავად იმისა, შეიძლება ჩვენ არ გაგვაჩნია დღეს იმხელა ფინანსები, რომ დაგაფინანსოთ, ნუ ვეცდებით, რომ რაღაც ფინანსური პროცესებიდან ჩვენ დავივიწყოთ ყველაფერი და გავხდეთ არა კეთილი სულის რობოტები და ჰიპნოზ ქვეშ არ უნდა ჩავარდეთ ჩვენ ადამიანები. მეთმა დააგლოსოთ, მეთმა გაგახაროთ და მე ერთ რამეს გეტყვით. ერთხელ, როდესაც დედა მატრონას ხსენების დღე იყო, მე უკვე მომიხმო და მითხრა: შვილო ილია, ილოცე, აიღე ეს წყალი, ნაკურთის წყალი და ზუსტად რიონში გადამასხმევია ჯვრის სახე. რო მაშინი პერიოდში რამოდენიმე პროცესი მოხდა, რომ ადამიანები რაღაც ხიდიდან ერთი გადახტა, მეორე გადავარდა, რაღაც შემთხვევები იყო, რომ ადამიანები არიან ჰიპნოზ ქვეშ. ანუ რა ხდება, ჩემო ხალხო, თუკი დღეს არსებობს იარაღი, ფსიქოტროპიული იარაღი, რომელიც მისი გამოყენებით ადამიანთა გონებათა უკვე დეგრადაცია ხდება და მაპატიდა დადებილება, ამაზე უარესი აქვს ეშმაკს, თუკი შენ არახარ ქრისტესთან. ამიტომ დედა ეკლესია, რომ ადამიანი თუ არ ახარ ეკლესიის გვერდში, ის იკეთებს ზუსტად ჰიპნოზს და ეს ჰიპნოზი აღისახება ზოგიერთი მაპატიეთ, მაგრამ ტელე ჟურნალისტების ამ თავისი პროცესები და მე გთხოვთ, რომ არის დღეს ორი გზა, ერთი ქრისტეს გზა, მეორე ანტიქრისტეს გზა. ეს ნუ გონიათ ეს პოლიტიკური ვითარება, ეს არის ქრისტეს გზა და ანტიქრისტეს გზა. ქრისტეს ვიწერია ჩვენ სახარებაში, რომ ამბოს უფალი მევძლიე ბოროტებას. იმიტომ რომ ამა სოფლის თავარი დაისაჯა, ამა სოფლის თავარი განვარდეს. ამიტომ არის, რომ ჩვენ გვაქვს ნამდვილი მომავალი, ჩვენ არ გვეშინია არც მუქარის, არც სიკვდილის, იმიტომ რომ ჩვენთან არს ღმერთი. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა გაგახაროთ. მოგესალმებით მეგობრებო და პირველ რიგში მინდა ვთქვა, თითეული ჩვენთაგანი აქ მოვედით სიყვარულით და არა სიძულვილით. სიყვარულით ჩვენი ერის, ჩვენი შვილების, ჩვენი ისტორიის და ჩვენი წინაპრების. ჩვენ ვიცავთ ჩვენს იდენტობას, ვიცავთ იმ დაფინანსებული ორგანიზაციებისგან, რომელთაც აღჭურვეს, ასე ვთქვათ, მარქსისტული პროპაგანდით სოდომის ცოდვით დაავადებული ხალხი და ისინი აპირებენ დღეს თავს მოგვახვიონ თავიანთი ბილწი პროპაგანდა. ჩვენ დღეს სოლიდარობას უცხადებთ ვერის ბაღში მობილიზებულ ჩვენს ძმებს, რომელთა შორისაც ქუთაისიდანაც მრავლად არიან და დღევანდელი, ასე ვთქვათ, ხალხის სიმცირე შეიძლება ამით აიხსნას
და დღეს ჩვენ ვაცხადებთ მობილიზაციას აქ. რა წამს, რა დროსაც საჭირო გახდება ჩვენი თბილისში წასვლა, ჩვენ წავალთ და იმ წამს გვერდით დაუდგებით ჩვენს წვეთს. მადლობა ყურადღებისთვის. ერთმა დაგლოცოთ ყველა სულთმოფენობის მადლი შეგვეციოს. როდესაც ქრისტიანობის მტრები გეგმავენ იმას, თუ როგორ ებრძოლონ ჩვენს ქვეყანაში რწმენას და საერთოდ ზნეობას, მაშინ ისინი ამას უმიზნებენ წმინდა ალაგებს და ამჯერადაც ასე მოხდა. სული წმინდის გარდამოსვლის კვირეულში დააპირეს ამ აღლომის მოწყობა. მე როდესაც ვკითხულობ რელიგიის ისტორიას, როგორც წინასწარმეტყველებს გამოცხადება ეძლეოდათ, ანუ ხალხი ხედავდა წინასწარ კარგი რა იყო მოსალოდნელი, ასევე ერთ-ერთმა წმინდა ბერმა იხილა ბნელ ძალთა კრება. ამ ბნელ ძალთა კრებაზე ბოროტი სულები ერთმანეთს ეუბნებოდნენ, რომ როდესაც ქვეყანაზე დადგება ჟამი, როდესაც ყველაფერი ასაკრძალავი აუკრძალავია, აი სწორედ არის ისო მაშინ ჩვენი გამარჯვება. აი სწორედ სამწუხაროდ საქართველოში დადგა ის დრო, როდესაც ყველაფერი ასაკრძალავი არის აუკრძალავი. ანუ არავითარი ავადმყოფობის სახით განხილვა, არავითარი ლოიალობის სახით განხილვა ჩვენს შვილებს, ჩვენს მომავალ თაობას ელოდება საშინელი ჟამი, თუ ჩვენ დღეს დაუშვებთ იმას, რომ ქვეყანაში ამის დაკანონებაზე კი არა საერთოდ ხმამაღლა ლაპარაკზე შედგეს რაიმე სახის საუბარი. ამიტომ მოგიწოდებთ დედებს, მოგიწოდებთ მამებს, დაძმებს, შვილებს, ყველას, რომ სადაც კი ეს აზრი გაიფაჩუნებს, ფეისბუქზე მეხუთე მეექვსე კლასელი გოგონები და ბიჭები უკვე წერენ, რომ თურმე სიყვარული ეს თავისუფალია, დავაკვირდეთ სიტყვას ქართულად თავის უფალი. რას ნიშნავს? მხოლოდ და მხოლოდ ის ადამიანია თავის უფალი, რომელიც გრძნობს, რომ მას თავზე უფალი ადგას და უფლის კანონებით ცხოვრობს. ამიტომ საქართველოს ისტორიაში ტანკითა და ხმით რომ მოდიოდნენ, მაშინაც კი არიყო ასეთი საშიში ჯამი ხალხისათვის, მომავალი თაობისათვის, როგორიც ეხლა დგას, რომ უზნეობის კანონების განხილვა ხდება, როდესაც ქვეყანას ასიათასობით უსახკარო ახალგაზრდა ჰყავს, რომლებიც ოჯახებს ვეღარ ქნიან უსახკარობის გამო. ჩვენ ვერდებით დღეს თბილისში შეკრებილებს და საერთოდ არამხოლოდ ვარს ვამბობთ ამ ყველაფერზე, ჩვენ უახლოეს ხანში მოვთხოვთ მთავრობასაც, სათანადო პირებსაც, თუნდაც საეკლესიო კრებაც უნდა შედგეს ამისათვის, რომ სამუდამოდ აღიკვეთოს ჩვენს ქვეყანაში ამ უზნეობაზე ლაპარაკი. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ესე იგი, ჩემთვირფასო მეგობრებო, ჩვენი დღევანდელი მისია შესრულებული არის. ჩვენ ჩვენი პროტესტი დავაფიქსირეთ და კიდევ ერთხელ ვაცხადებთ, რომ ჩვენ ვართ ყველანი მზად უყურებ განვითარებულ მოვლენებს თბილისში და დაუბრუნდებით ჩვენ ძმებს, ჩვენ საქართველოს გვერდში. გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს ქრისტეს გზას, ღვთისმშობლის წირხვებს საქართველოს გაუმარჯოს. ჩვენი დღევანდელი აქციის მიზანი არის ერთადერთი ჩვენ გამოვხატავ უშვიდობიანი ფორმები პროტესტს თბილისში დაგეგმილი მირწინგერი აღლუმის ჩატარების მცდელობისადმი. ამავე დროს ჩვენ თანადგომას უცხადებთ თბილისში შეკრებილ 10,000-ობით გულხურვალე ქართველ მამულიშვილს, რომლებიც წინა ხაზზე და სადარაჯოზე დგანან, რათა ეს მსგავსობა არ მოხდეს საქართველოში. ჩვენი სლოგანი არის ერთადერთი მკაფიო და ნათელი ღვთისმშობლის წილხვედ საქართველოში, ქრისტეს მცნებების ერთგულ საქართველოში. მამათმავლობის სიბილზე არასდროს არ იქნება შეწყნარებული, არასდროს არ იქნება დაკანონებული და არასდროს არ იქნება ლეგალიზებული. ეს უნდა გაიგოს როგორც შინაურმა, ასევე გარეშემაც. ჩვენ პატივს ვცემთ ევროპასაც, აზიასაც, ამერიკასაც, მაგრამ მათაც უნდა ისწავლონ პატივისცემა ქართველიების ტრადიციების, იმ ქართველიერისა, რომელმაც საუკუნეების მანძილზე ცეცხლში და მახვილში გამოატარა თავისი ენა, თავისი სარწმუნოება, თავისი ოჯახის ტრადიციები და კიდევ მეორედ ის ვერანაირად ვერ შეეგუება, რომ დაუკმარტებული აზროვნებით შეიცვალოს ეს ყველაფერი.
დღეს განსაკუთრებული დღეა, სულთმოფენობის კვირეულია და ძალიან მიხარია, რომ ქართველი ერი ცოცხალია, ქართველი ერი ქრისტიანულად დგას და იბრძვის ზნეობის დასაცავად. ჩვენ აქ შევიკრიბეთ იმიტომ, რომ გამოვხატოთ ჩვენი აზრი ამ საზიზღრობის წინააღმდეგ, რაც დღეს საქართველოში ხდება, რომელიც ჩვენი მომავალი თაობისათვის არის ძალიან საშიში. ანუ საქართველოს ისტორიას რაც არ ახსოვს, რომ უზნეობის დაკანონებაზე ლაპარაკი იყოს ქვეყანაში, პირიქით, წალკა რო ქვია რაიონს, წალკა. თურმე იმიტომ ქვია, რომ მეფეები თუ ვინმე უზნეობას შენიშნავდნენ, ქრისტიანი მეფეები, ასახლებდნენ ცალკე, ცალკე. მერე ამას უცხოთ ომელები ვეღარ იმეორებდნენ და ამბობდნენ როგორც წალკა, ანუ ცალკე საცხოვრისი იყო მათთვის. სვანეთში მახშები იყვნენ, აღმოსავლეთში ხევისბერები. საქართველოს ყველა რეგიონს ყავდა თავისი თავკაცი. როდესაც ვინმე უზნეო გამოერეოდა საზოგადოებაში, ეკლესია ანათემას გადასცემდა, ხოლო ერში არსებობდა მოკვეთის წესი. ამიტომ დღესაც საქართველომ უნდა გამოიფხიზლოს, რომ ჩვენ თუ მკაცრად არ დაუხვით ამ ყველაფერს და ლოიალურად მოვეკიდეთ, სულ მოკლე ხანში მართლა ისინი ეცდებიან, რომ დაკანონდეს ეს ყველაფერი და შემდეგ მომავალი თავობის გადარჩენა გახდება ძალიან ძნელი. და ამიტომ ინეგოს უფალმა ყველა წმინდამ საქართველოს შეეწიოს მისი მადლი და გადაგვარჩინოს ისე, რომ ზნეობით, ქრისტიანობით, როგორც ვიდექით, ისე მივიტანოთ ჩვენი უღელი, ვიდრე უფლის მეორედ მოსვლამდე. დაგლოცოთ ხმებს.